სტიუ და ჯეიმსი გაყიდულ საქონელს უკან უპრობლემოდ იბრუნებენ. თუმცა ცოტა ძვირად. მაშ ასე, ტელევიზორში გამოჩენა გსურთ? თუ თქვენ მართლა გული და სულით გსურთ ეს ყველაფერი დარეკეთ ახლავე, შეიძინეთ 199 ლარა და 99 თეთრად და თქვენ ტელევიზორში გამოჩნდებით. აჰა, გასაგებია. ანუ თუ გსურთ ტელევიზორში გამოჩენა, მაშინ ახლავე გადაიხადეთ 199 ლარი და 99 თეთრი და თქვენ ეთერში ხართ. და ეს ყველაფერი როდია, რადგან თვითონ ეს არის ყველაფერი. გიждები შენს პასკვილებზე, ჯეიმს. გაჩერდი, შეგჭამს წიუ. შენ ჩემი ეპიტაფიები არ გინახავს. გეთაყვა, შენ თაყვა. აჰა, არც მინდა ჯეიმს და აი მოვიდა პირველი კლიენტი ჩვენთან ეთერში. ნუ გამარჯობა. მე მინდა გამოჩენა. მე მინდა. აჰა თქვენ 199 და 200. გამომაჩენს? ძალიან კარგი. მანამდე რაღაც პროცედურების ჩატარება მოგვიძევს. აი აქეთ მიბრძანდით და მეორე ოთახში ჯემალდი იკითხე. დიახ, ჯემალ. დიახ. დიახ. აჯამას. დიახ. ჯემალი რა შუაში? მერწმუნეთ თქვენ კმაყოფილი დარჩებით. მიბრძანდით. ხო. წიუ. მოდი აქ, მოდი ოხში. მოიცა მოდი აქ. ხელი, ხელი. მოდი აქ. ხელი, აა. და ეს ოთხჯერ მოხდა? კი. ოთხჯერ. და მოძალადეს რა ერქვა? ჯემალიკო. და ამაში ფული გადაიხადე? გამომიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც. ჩართულია კამერები? კი. მოიცა, მთელი ქვეყანა მიყურებს? კი, მთელი ქვეყანა. აა, მაშინ ეს ამად ღირდა. უი, ეთკინათ? არა. არა. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.